ძალიან მიხარია ესეთ მოკლე ხანში, რომ ჩვენ ვიდეოები აგროვებს ძალიან ბევრ ნახვებს. ეს არის თქვენი დამსახურება და შევესწრებით, რომ გავაგრძელოთ, ტემპი არ დავაგდოთ და გადავიღოთ უკეთესი ვიდეოები. ასევე კომენტარებს კითხულობთ. 99% წერია დადებითი, რაც საკმაოდ სასიხარულო არის ჩვენთვის. ნუ იქ წერია ვიღაცები, ხა იქ ტესლაობენ და რაღაც ვითომ რაღაც პროფესორობენ, მაგრამ ნუ ეგეთ კომენტარებს ჩვენ ყურადღებას არ ვაქცევთ და მაგათი აზრი ჩვენთვის არ გასანიშნავს. მე ვარ გიორგი სარაშვილი, თქვენ უყურებთ უხეშ ტესტ დრაივს და დღევანდელ სერიაში ყავს Toyota Prius. ბევრი ფიქრობთ, რახან M5 ობიექტურად გავაკრიტიკეთ, ალბათ პრიუს მიწასთან გავასწორებ, მაგრამ ეგ ეგრე არ არის. ვინ ჩვენ ვიდეოს ბოლომდე უყურებს? ბოლომდე! იმან იცის, რომ დადებითზე საუბრობთ, უარყოფითზეც და ჩვენ აზრსაც ვაფიქსირებთ იმ მოდელთან დაკავშირებით. დღესდღეობით ხო პრიუსზე ღადაობა მოდაში არის, ან რაც უფრო ღადაობები, უფრო კაი ტიპი ჩანხარ, მაგრამ რეალურად გავიგოთ, მართლა ეგრე არის თუ არა. დღეს გავტესტავთ ამ მანქანას და ყველა კითხვას გაეცემა პასუხი. თუ უნდა დაეჯოს ამ მანქანას, თუ უბრალოდ კარგი მანქანაა, რომელიც შეგიძლია იყიდო იაფად. ამიტომ დაელოდეთ და გავიაროთ ობიექტურად ერთად პრიუსის მონაცემები და ხარისხი. დავიწყებ ვიზუალით. ჩემი აზრით ეს მოდელი არის ყველაზე ლამაზი პრიუსებში. წინა მოდელი ჩვეულებრივი გარდირობია ბორბლებზე და ამის შემდეგი უკვე ახალი ის კიდევ უარესი არის. ეს მოდელი რო გამოვიდა, ვიფიქრე რომ ეკონომიური მანქანა შეიძლება და ყოფილიყო ლამაზი. თუმცა შემდეგ მოდელში ყველაფერი ისევ ჩვეულ რიცხვს დაუბრუნდა. დღესდღეობით ავტოინდუსტრია იმისკენ მიდის, რომ საგარანტიო ვადის გასვლის შემდეგ ავტომობილები უბრალოდ იშლება. თუმცა Toyota მაგას ჯერ კიდევ არ ატყეს. მაგრამ ამას აკეთებს რის ხარჯზე? იმის ხარჯზე, რომ სალონი არის ძალიან დაბალი ხარისხით გაკეთებული, იგივე ხმის იზოლაცია, ან ხმაშემოდის გონია, რომ ქუჩაში ისიხარ, სირბილითაც არ გამოირჩევა დიდად. ვიზუალურად არ გამოირჩევა დიდად. ეს ყველაფერი მოკლებული აქვს, თუმცა ძალიან ხარისხიანი არის. იმაში რომ სავალი ნაწილი არ ფუჭდება. ძრავი ძალიან გამძლე არის. გადაცემათა კოლოფი არის ძალიან გამძლე. მეტი აღარ უნდა ქას, როცა ავტომობილს ყიდულობ ისეთ ფასადს, რომ გული არ დაგწეს მაგ ყველაფერზე. ვინც ყიდულობს იმან ეს ყველაფერი უკვე იცის, მაგრამ იმას არ აქვს ის პრეტენზია, რომ უნდა იყოს სიტყვაზე ჩქარი, უნდა იყოს სპორტული. ვინც ამ მანქანას ყიდულობს კონკრეტულად, უკვე იციან, რომ მათ უნდა ეკონომიური მანქანა, რომელიც არ შეაწუხებს, რომელიც აპუნქტიდან ბპუნქტამდე მიიყვანს კომფორტულად, ნუ რა კომფორტიც გააჩნია მაგას გულისხმობ, და ფასი, რა აქვს ფასი დღესდღეობით ბაზარზე კონკრეტულად ამ მოდელს? დაახლოებით 7000 და 8000 დოლარამდე. 7000 და 8000 დოლარამდე ყიდულობ ავტომობილს, რომელზეც საერთოდ არ ფიქრობ, მარტო ზესვლი და დადიხარ ისე როგორც შენ გინდა. და არ იშლება და დღედაღამე არ ზეხარ პროფილაქტიკაში და არ აკეთებ რაღაც უაზრო ნაწილს და დროს არ ხარჯავ. მეორე, თუ შენ დაცინი სიტყვაზე ამ მანქანას და რაღაცაი პრიუსი და ეს ელექტრო მანქანა და რაღაც, ანუ ვიღაცამ ხომ უნდა იზრუნოს თუნდაც იმ გარემოზე, რაზეც ჩვენ არ ვზრუნავთ ახალგაზრდები. ყველა ჩქარი მანქანები რო გვინდა და ეს რაღაცა არ გვაინტერესებს ბენზინის რამდენს წავს, ის კატეგორია, რომელიც პრიუს ყიდულობს, იმას ეგ გამოვლილი აქვს და უხეშად რო გითხრას, დაგვინებულია ის ხალხი და არანაირ პრეტენზია არ აქვს. ეხა აი ამას BMW-სავით ენჯელები ეყენება თუ იქ რაღაც ზე რაღაცა ფარები ექნება. ეს მანქანა არის გადაადგილების საშუალება და ერთ-ერთი საუკეთესო თავის კლასში. პლუს მაგას ისეთი მანქანა არის, სადაც დააპარკინგებ და წამოხვა უკან მიხედვა არ გინდა, იმიტომ დიდად არ ნერვიულობ არც მაგაზე რა. თუ იგივე Mercedes და BMW 50000 კილომეტრის მერე უკვე ზეთის ჭამას იწყებს, კაროკები იწყებს, პანჩურების რტყმას, აქ ეგეთი რაღაცები არ ხდება. ამის ძრავები დაშლებში წლობით უდევთ და კაროკები თითქმის არ ფუჭდება და უბრალოდ ჯარჩი აბარებენ. აი ტაქსი რო იძახია, ეს ტაქსები და ყველა პრიუსი ტაქსაობს და ეს საშინელება და არა, და ეს იმის მაჩვენებელია, რომ პრიუსი არის უკეთესი მანქანა, ხო? ეხლა რომელი ტაქსისტი იყიდი და ისეთ მანქანასო ფუჭდებოდეს? ან ეკონომიური არ იყოს, ან გამძლე არ იყოს,
ან ნებისმიერი სხვა თემა, ხო? ეკონომია რაში გამოიხატება? ცოტა უნდა ზეთი დიდხანს გატარებს, არ ფუჭდება სავალი ნაწილი მარტივად, არ გეხარჯება საწვავში ფული. აი ეს ყველაფერი რო გაქვს ერთ მანქანაში, გაინტერესებს უკვე როგორ გამოიყურება. აი ძალიან მაგარია ვიზუალურად თუ არა და ის იმის ტორპედო და სალონ რითია გაკეთებული. ეს იმის მაჩვენებელია, რომ დაბალ ფასში შეგიძლია იყიდო ისეთი ავტომობილი, რომელიც არის გამძლე და ეკონომიური. მაგიტომაც დადიან ეს ტაქსისტები პრიუსებით და არა ნებისმიერი სხვა მანქანით, იმიტომ არის გამძლე. ეს ავტომობილი არის გამოშვებული 2015 წელს, არის 1.8 ჰიბრიდული ძრავი და საშუალო წვა ქალაქი აქვს 5 ლიტრი. მაგრამ არსებობენ ისეთები, რომ ეს 5 ლიტრიც არ აკმაყოფილებს. მიდიან და ჰიბრიდულ ძრავზე 1.8-ზე აყენებენ გაზს. სრული მარაზმია ეს. მაგასაც ხო საზღვარი აქვს, აი რატომ უნდა დაიტანჯო მანქანა, რომელიც ისედაც ძალიან ცოტა სწავს, მიდი ხარ და აყენებ გაზს. Ну, აი არ ვიცი, რა უნდა გელაპარაკოს. ვისაც ვიზუალიც უნდა და ესე აგდებულას ლაპარაკობთ პრიუსი და სხვა ის იყიდე რაღაცა ცოტას რო წვავდეს და ელექტრომანქანა და რაღაცა. აი თქვენ მოგმართავთ პირდაპირ რა. თქვენ პრიუსი არ მოგწონთ და ეგეთი ფულიანები ხარ და მერთმა უფრო მეტი მოხსეთ, რა თქმა უნდა. წადით იყიდეთ ტესლა მაშინ რა და იქნებით ტესლი ტიპები რა და ახლა პრიუსი ვისაც ხო შეგვარგეთ რა. მე არ ყავს, მაგრამ მე მომხრე ვარო ბევრმა იყიდოს ეს მანქანა, იმიტომ რომ უნდა იყოს. ვისაც არ აქვს ზედმეტი პრეტენზია რა რაღაც M5-ით და ის AMG TR-ს და იქ რაღაც Ferrari და გამოგონილი რაღაცები და უმეტესობას ვისაც არ ყავთ ეგ მანქანა, მაგრამ მე ამას ვიყიდი. იმათმა იყიდეთ ტესლები და ვისაც ეს პრიუსები ხავს და ამ კლასის ავტომობილები მე მომხრე ვარ, რომ ბევრი იყოს ქალაქში. საწვავიც გაიახვდება, ჩემი აზრით. ეკოლოგიას და ეს ბუნებას, რაზეც ყველა შერყეული არის და ყველა მაღაზია ლაპარაკობს, რომ ჰაერი დაბინძურდა და ჰაერი გამკურივდა. ეგეც გამოსწორდება და ჩვენც გვექნება იმის შანსი, რომ იაფად ვიყიდოთ დიდ ძრავიანი ავტომობილები და გავერთოთ. საუნდეს 200 სიტყვით გავივლით, ნუ ვიცით რომ ეკონომ კლასი არის და იაფიანი და ხარის ხო შეიძლება ვთქვათ უხეშად, მაგრამ აი ეს პრიბორები ყველაფერი არის გამოტანილი, გაჩვენებს თუ რამდენი გისხა საწვავი, რასიჩქარებს მივდივართ, რამდენს მოიხმარს ეს დენს თუ რაც არის ეს ჰიბრიდული სისტემა. ჩვეულებრივი კალკულატორია რა, ბევრი ვარ გავაგზავნოთ. ფაქტიურად კომფორტული გახადეს, იაფიანი უხარის ხო, მაგრამ კომფორტული. ხელის დასადებიდან შეიძლება მარტივად აი ყველაფერი ახლოს არის. და სიჩქარებს გადასართული არის ძალიან სასაცილო, ძალიან პატარა და კომფორტული. ვინმეს გაინტერესებს 0-დან 100-მდე რამდენ ხანში ეს ამინეს გადაუღია? მე პროსტა მაინტერესებს და რავი, ალბათ თქვენს გაინტერესებს. უბრალოდ გავტესტოთ პატარაცი, გავერთოთ. დავიწყეთ. Two hours later. უკვე ავსით დაშვებულს ავტობანზე, 100-ით გვაქვს დაშვებული სიჩქარე, 135-ით მივდივართ, 140-ით მივფრინავთ ფაქტიურად. ავ სიჩქარეზე გამახსენდა და დაშვებულ ავტობანზე ეს მოცემულ 100 კილომეს, რაც ვქვა, რითი შეგვიძლია ვიარო ჯარიმა არ მოგვიერთეს რა. ავტო ბლოგებში რო არის რა, ნებისმიერ გუნის ხო რა ეს, ჩვენ არ ვაჭარბებთ სიჩქარეს, ჩვენ წესებს ვიცავთ. დაშვებულზე მეტით არ დავდივართ, არ და გათხრილი რო აქვთ გაზის პედალი მოტორში და რუაწვებია და მიდიან რაღაცა 200-ით და ჩვენ მივდიოდით 80. ეს რა, ვის აფშებთ მაგითი, ან ვერ გავეგეთ თუ თავსაცოდებ საპატრულო პოლიციას, რომ ჯარიმა არ დაგიწეროთ. ამストროგეთ მაგის დედაც მოყარმევერა. თუ დაწერა უნდა ჯარიმის, რომ დადიხარ დებილი ვიძოლიდან ზოლში და მართლა ყველამ რო იცის, რომ იმ სიჩქარეს აჭარბებ და დასაჯარიმებელი ხარ მაღაზე, აი ხა. თუ დაჭერის ტრაკი გაქვს, დააჭირე გას. თუ არ გაქვს მაგის ტრაკი, მაშინ ტრაკი დააყენე უბრალოდ რა. და გაატრაკე, შენი ტრაკი შეიძლება ტრაკი. კიდე ერთი, არ გამეორეთ სახიფათო მანევრი. რომელია სახიფათო მანევრი? გაზზე ფეხის მიჭერა? მეტი სახიფათო მე იქ არაფერი არ მინახავს და ვერაფერი ვერ ვნახე. ვერცერტში, ვერცერტ ეს დრაივში. და კულმინაცია ბოლოსთვის. ეს ვიდეო იყო პროფესიონალის მიერ გადაღებული პაკეტილ ადგილას. რომელი პროფესიონალი?
რომელი პროფესიონალი, აი მითხარით რომელი პროფესიონალი იღებს აი ამ ვიდეოს, მითხარით ერთი და მისახელით, აი რომელი თქვენ ხართ პროფესიონალები, ანუ ეგ მაინტერესებს მე. და დახურული ადგილი, დაკეტილი ადგილი და არ გაიმეოროთ ეს რთული საშინელი მანევრები და რაღაც, რომელი ან დაკეტილი ადგილი, რომელი დაკეტილია, შეჯიბროს რომ ვატარებდით, ვიხვეწებოდით რაღაც კონკრეტულ ქუჩაზე, საბუთებით დავრბოდით ერთი ადგილიდან მეორეში, ჯერ საპატრულოს ვეხვეწებოდით, მერე მერიას ვეხვეწებოდით, მერე საავტომობილო ფედერაციას ვეხვეწებოდით და მერე როდესღაც ვიღაცან დასტურს გადმოგიგდებ და ისიც როგორ იცი, აი ჩვენ უნდა მოგვაწერო ეს სიკეთე რომ დავაკეთეთ რა, ან აი მადლიერი უნდა იყო და მერე რაღაცას დაგიკეტავდნენ 2 საათით, 3 საათით და აი ღმერთმა არქნას გადააცილო მაგდოს. ეგრევე პატრული მოდის და აიღეთ. ვсё, აი ეს ჯებირები აიღეთ. არ გვაი, აი ძო დამთავრდა. თქვენ ისი გადამკეტები ხართ? რა კანალზე ზიხართ? აი ესეთი მაგრები რო ხართ? ან რას ეწევით? ბიჭო, ჩვენს გითხარით. კიდე ერთი ფაქტი, რაც მე ძალიან მაგიზიანებს და მარტო მე არა, ყველას ჩემ გარშემო ვინც არიან. შუქნიშანზე რა, მithumetas ტაქსისტები. პრიუსით ძრავენ იმტენად ნელა. ვაის 20 გრამ бенზინ დაზოგონ. რო бенზინზე და ძრავზე არ იმუშავოს მანქანა, რომ აი დატანჯული მიყვები უკან. აი წადი რა, წადი რა, იმ გეჩქარება სახში. ხე იმას არ აჩქარება, შენ გეჩქარება აღარ გინდა. მიტიხარ სახში დაღლილი სამსახურიდან, ვარჯიშიდან, საიდან, სანებისმიერი ადგილიდან და აი ელოდებ მწვანი აინთება, რომ წავიდეს და არ მიდის ტიპი. მიტის აი ძალიან ელა, რომ 20 გრამს აწოვი დაზოგოს. ხოლოდ გაითვალისწინეთ ეს რომ ცოტა ჩქარა დაძარეთ და ისეთ ადგილას გადაიციეთ მარჯვენა მხარეს, რომ გაგასწორონ იმას, ვისაც ეს სეირნობა არ უნდა ქალაქს და საკატაოთ არ არის, რომ გავიაროთ. მინუსებზე ბევრი მინუსი არ აქვს, მაგრამ რამაც შეიძლება ცოტათი გაგაწვალოთ, ეს არის აკუმულატორის კონტაქტები ხდება ხოლმე გასაწმენდი და მეორე რამაც შეიძლება მაგანაც ცოტათი გაგაწვალოთ, ეს არის ელექტრო წყლის პომპა, რომელიც ცოტა ხშირად ფუჭდება, მაგრამ ნუ ამ ყველაფერს და გამომდინარე ჩემი აზრით საწუწუნო არ უნდა იყოს. მივედით ისო მყიდველებთან, ვინ არიან პრიუსის მყიდველები? პრიუსის მყიდველები არიან აი დაღლილი ტიპები რა, აი დაღლილი კი არა, აი გადაღლილი ტიპები არიან რა, იმიტომ რომ ყოველდღე საწვავის ფასი იმატებს. ეს ავტოსერვისი ხო საერთოდ ნუ აი არ არსებობს, ავტოსერვისი ხო უნდა სისხლი გაგიშონ, ხო ჯოჯოხეთი არის ეს ავტოსერვისი არა? ოღონდ არ გაფუჭდეს მანქანა და უკვე თანახმა არიან ყველაფერზე. ეხლა მე გეტყვით, რამდენ შარში შეიძლება ადამიანი გაიჩიტოს, ვისაც სისტემატიურად უფუჭდება ავტომობილი. პირველი შარი. მოხდებ ისეთ ხელოსანთან, იმის მაგალითად მანქანა გაგიკეთოს, ხუთ რაღაცას გიფუჭებს. მეორე შარი. ხელოსანი, რომელიც მართლა პროფესიონალია თავისი საქმის, მაგრამ იმდენად არის გათესლებული, რომ ერთი კვირა ეხვეწები, რომ რაღაც შენ მანქანას უბრალოდ შეხედოს და გახარ ამ რიგში და ანუ აი გიყურეს ეს და ნახავ ხო რა. ანუ სახი აქვს ისეთი, რომ აი თუ არ გინდა წადი ძმაო რა და შენც ვალში ხარ, ეხა უნდა იდგე და კიდე აბა გიხვეწები და რაღაცა და გათენებინებს დღეებს. მესამე შარი. თავარი. მიდიხარ დიდ ავტოცენტრში, გონია რომ იქ მაინც გაგიკეთებენ მანქანას, მაგრამ რეალურად თქვენ გეკნებოდეთ ეს შემთხვევა, აი არ ვერ დამაჯერებს რომ არ ქონეთ ეგეთ შემთხვევა. მანქანაზე გაქვს თუ არა გამოსასვლელი, რაიმე ყველაფერს გაცვლევინებენ, ლიშბი გაგწეწონ. დაშლილებზე ხო საერთოდ აღარ ვლაპარაკობ. ანუ კატასტროფა არის. ელიავა ფეიქრები ისანი, მანქოს აი სული ქაოსი არის. გამოგატანენ ნაწილს. უნდა წახვიდე, გაიარო მთელი თბილისი, მიხვიდე იმ შენ პროფილაქტიკაში, დააყენო, არ იმუშაოს, ან არ წავიდეს, მე უნდა მიუტანო უკან. ჩემი სტუდენტობა წავიდა ფეიქრებზე, ელიავაზე და ისანში. საუკეთესო წლები გავაკეთე დაშლილებში და ყველას, ვისაც არ უნდა კითხო, რამდენია გარბენი თავის დაშლილ მანქანას, ყველას აქვს ერთი პასუხი. რუსეთში შენი კარგი სტარატი მოთხა. ეხლა ქუთაისის ქუჩაზე მაღაზიის პატრონების ხედან უყურებ ვიდეოს და იძახე, კი მაგათ ეგრე უნდა რაღაცა ჩაითესტო უნდა და რაღაც იქნება ზემოვიდნენ. თქვენ რა გიყარია? თქვენთან უარესია საერთოდ. აი ვერ გაიგებ ნაწილის, აი ყველა გერმანულია და ყველა თურქულს აჯავს. არა და მთელი თურქეთი თურქული ნაწილები დადის, მაგრამ ხარისხი სად არის? აწავიდა ვაფშე. რაც შეიძლება ოფიციალურ ავტოცენტრებს. თქვენთვის ეხლა არ მსალია, მაგრამ ერთ მთლიან გადაცემას მოგიწყვით. და ნაწილების შეკვეთა, შეკვეთაზე მიდიხარ,
გარწმუნებენ, აი სულით და გულით და თავისი პროფესიონალიზმით გარწმუნებენ, რომ ეს ნაწილი იქნება 1 კვირიდან 10 დღემდე. Ну, შეიძლება ვიყაცა 12 კვირა გიხას, აი 12 დღე, რაღაც 12 სამუშაო დღე. მაგრამ რეალურად როგორც კი ეს ვადა მოიწურება და მიდიხარ ან რეკავრო, აი გამარჯობაც ჩემი ნაწილი ხوار ჩამოსულა, იმიტომ რომ აი მანქანის უჭirdება ვერ დავდივარ და იქნება რაღაც ეგრე ეწება მიზეზების, აი როგორ გითხრას, რავი ულევი მიზეზი იწება. უკან მომხეთკა ფრენა გადაიდო. ის ქარხანა დაიკეტა და სხვაგან შეუკვეთეს ნაწილი. საბაჟოზია და აგვიანებენ და არ გვატანენ. სხვაგან გაუგზავნიათ ამ ჩემისებს და სხვა ქვეყანაში და ეხა იქიდან გადმოგზავნიან უკან. და აი რაღაც სრული, აი როგორ არ ვიცი, აი რა დავარქვა ამ ყველაფერს, რა დავარქვა, ჩვენ რა დავაშავეთ, ანუ ხო შეიძლება თქვა პირდაპირ, აი ერთ თვეში ჩამოგიტან ან რაღაც, აი ეს მიზეზები, აი საიდან ეს ფანტაზია, საიდან მოდის? სად გაიზარდა ბიჭო? აი მოპას გაფიცებთ რა, აი ამ ჩვენ ფულს ადავებთ, ბანკში მიგავთ, თუ რას უკეთებთ? რეალობა ის არის, რომ მე რო ნაწილს უკვეთავ, თქვენ არ ყიდულოთ თავის დროზე იმ ნაწილს, ეგ ნაწილი ჩამოვიდოდა იმ ორ კვირაში. იმიტომ რომ ეგრე არის, ნებისმიერ რაღაცა რო იყიდო სხვა ტექნიკა სიტყვაზე, ხო, ისიც ჩამოდის და თქვენი შეკვეთილი რატო იკარგება ყოველთვის? მოდი შევთანხმდეთ, რომ ავტოსერვისის თემაში გვაქვს სერიოზული პრობლემები. ხო, და ამ ყველა პრობლემებზე დაგრუზულმა და გონება დაბინდულმა ტიპმა წავიდა და იყიდა პრიუსი. აბა საღონებაზე ეს მანქანა რატომ დაიყიდო? იყიდა პრიუსი და დაისვენა რა. შეიძლება ერთ დღესაც მეც დავიღალო პროფილაქტიკებში სირბილით და წავიდა და ვიყიდო პრიუსი. მაგრამ მაგას ვერ ეღირსებით. ეს იყო უხეში ტესტ დრაივი გიორგი სარაშვილისგან მომავალ შეხვედრამდე. ო, მაგას ოთა ისევით. ხო. უაში ბოლო როც თქვი და ეგ ვაფშე მოუჭი. კაი. მოდი შევხვდა. Всё, დავიღალ. Ши, автосервисის თემაში გვაქვს სერიოზული საქართველო. ევდივარ როლში. არა სკეიტაუტ, არა პროფესიონალებზე ვდებთ თავს. სწორგზაზე მანქანაზე არ ხსოვენ, ბიჭო, რომ გაატარო, რაზე მელაპარაკები, ჩემ, აი, არ ვიცი რა. რაღაც პრიოზე ლაპარაკობთ, ანუ ორი ძალიან უცნაური კითხვა. Ну, კითხები ხო მოდის ხოლმე ხა BMW-ზეც რომ ყავდა, ალბათ დაჩიპული ყავა ძამა და რაღაცა კითხვები ხო იყო, მაგრამ ეგ ცოტა ისეთი კითხვა იყო, რა, მაშინ ჩიპი თუ ქონდა და რაღაც გაჩიპული ყავდა და დაჩიპული თუ ყავდა თემა იყო რა, რაც გაგებული ყავა რა, ესეთი აზოტები გააცმა და რაღაცე როჩახეთა. პრიუსემ კითხეს ესეთი, აი პრიუსე რა შეიძლება კითხო ადამიანს რა და კითხვა სტუდიაში. აკუმულატორების გამო ხوار შეიძლება ქონდეს ავტომობილის რადიაცია, რა რადიაცია, რა რადიაცია, ატომური ისკიარდეს რაღაცა, სადგური კი არ არის, ჩვენ აკუმულატორია დიდი და ბევრი გამძლე. და მეორე, ელექტროავტომობილი როა დენს ირტყმევინება? რა დენს ირტყმევინება? დენი როგორ უნდა დაგარწყავს? ან რას ნიშნავს დენს ირტყმევინება? აი არ ვიცი რა არის. არ ირტყმევინება დენს, ან ბენზინის ხელთათმანებით ატარებს.